ღმ შვიდობის. როგორ ხართ ჩემო გოგოებო? ნახეთ როგორი ამინდია. წვიმს მომეცით და ხელი ეს პატრუჩკა გაიყარო. წვიმს და მე გორში მივდივარ. რაღაცები მაქვს საყიდელი და კია ხარარი და გვიწევს მარშრუტკი ციარული. ესეთი ამინდი გვაქვს წვიმის დროს. ხო იცით რომ წვიმა დიდათ არ მიყვარს, იმიტომ რომ ცუდათ ვარ ხოლმე რაღაცნაირად და დღეს ხოთა შურის არაღორ ცუდათ. რაღაცნაირი მყუდრო ამინდია. იმ დღეს როგორი ქარი ქროდა. გორში რო წავედით და დღეს ქარიც არ არის. უბრალოდ ჟუჟუნა წვიმა. ზუსტად ეს. სიამოვნო. მე თავზე მაფარია. ვერ გადაიღო სამწუხაროდ. მე ზაჩემს მივეცი ჩემი კუტი მაინც იმდენად არიწოს. მე ხა კუტი მაინც მე თუ წეჩავდეს შემარა. არ ჩიცოდი რო წვიმდა, იცოდი. დილით ჟინჟილავდა. და ჩემ ამ მგონი გარეთ არც გამოიხედა. მე ვიცოდი რომ წვიმდა და ანუ რომ ჟინჟილავდა ვიცოდი რა და მაღლა იყო უბრალოდ და მე მაღლა არ არის ჩემი ზუდი. არ ვიცი. და ხოლმე დავაჭერინე კია რომ წამოიგემეჩკი. ეხლა ისი არა წვიმს რო. ასე დავსვენდეთ და ეგრე არა წვიმს მართლა. რაუშს ყველაფერი კარგად. გორის ბაზარი უნდა გაჩვენოთ გოგოებო. მე გოგრები და რო გინდო და მა ვინ აიღებს ახლა მანქანა უნდა. ერთი პატარა ვიყიდოთ და წავიღოთ. რა სიტყვი. ახლა მივდივარ. აი აქ არის დახლები. სადაც იყიდება შინაური პროდუქტები. ნამდვილი სოფლისა. ხო და მივიდეთ ერთი კვერცხი ვნახოთ თუ არის. კვერცხი მინდა რომ ვიყიდო. ნახოთ. ქუდები გამოიტანეს უკვე, ნახეთ. დღეს არ იყო. შემოიტანეს. დედა ჩემი ჩამომჭი. მოდი დედა მოდი. ისეთია. მათე მოდი მათე. მოდი გაჩვენო რა გიყიდე ბიჭო. რა გიყიდე. მოიცა. მოიცა. დედა. დედა. ორი ისიც გიყიდე დედი. ერთ ჯერად ისუპი. წვენი. შენი საყვარელი. წვენი. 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 კოკაკოლა უფრო. საფეთკი. აი ჩოკოპაი არ არის. არაც არ. ო ონდი თუ რაღაც საწერია. ხო, წაი. წაი. ეს არის, ეს არის სახეში.
იმის ქვაბების ქვაბების სახეხი პილპილი დავალაგოთ ჩაუწიე რა ეჯე რა სუპერი მაქვს მინდა მაჩა გაგიკეთო რა ეჯე რა დისუპი ეს ნაბის პალეტები ნეტა როგორ ხარისქია ესე მაინტერესებს ნეტა თუ არ გადედა ეს პალეტები ნეტა ჩემა იყო და კი კაი ეს ქელია აქ მაქ რაღაცა და ის არ არის კაი ძალიან ხელებია და ეს კეთილი ესე ქათამი შაქარი და კრიშკები ფეიხონა გააკეთო ცოტა ჩემ ფეიხოს კომპოტი ზეთი კუბანსკოე დედა ჩემს ჩამოქონდა ხომ ესეთი და იქ სულ ესეც ეცხმარო რეალის ძალიან მოწ. ეხი გამიგი. ტომატ პასტა მარინეულისა და სერცხის საპონი თიცარი. ეს არის ჩვენი საყიდლები მე ვერც მოვერევი. რომ მიდოდეს გულით. აი მაგათ კატოფის ვერ მოვიტა და უშოთ რომ მიდოდეს ვერა. ძიმია, აი იქიდან ვაქამდე მოვიტანო გაჩერებიდან მაგასაც კი ძალიან. და პუ. თეთრი და ტოფი. წვენი არ გინდა? მოვიტან. ვადასაც დავაკვირით. ევინგი. დედა. რამდენი წელი? ჰმ. მოთე, გვერდერო დაიდე. სულ მე შეჭამოდები. არა, მაგდები არ შეჭამო, მათე ძალიან ბევრი რაც გინდა. არა, кайია. ვისთვის? ერთი ცალი. ერთი ცალი კიდა. მოდი თან ნახნათ, იცი, წვენის დავასხათ. ესე საწაოთი და წვენს იმით იყიდება, დედი, წონით იყიდება. წონით იყიდება. ვაი, მე ისე ვინერვიულე, დამავიწყდა, რომ ნაყიდი მქონდა ეს და დამავარა პლიტკა. და სულ გატეხილები იყო, ერთი არ იყო მთელი. ხო და არ წამოვიდე ეს გატეხილი მილკას მილკათან მილკა და მაგა ხო და მე ხომე წინს ხომი რა წენი აი ხა დავასხავ და მოგიშალე მეც მინდა წვენი თან უთაქრო ვიყიდე მამასაც დავალებინე თმები დამისვენდა. ო. ჩემს. დასხმა კი არ ვიცი, ნიკას უმეჩხუბება. ნელა დაასხი. ქაფდებაო და. იმას დროს უმიქაფდება ეს წვენი.
ეხა ქათამინა გავაკეთო. ეს კაია წვენი. Coca-Cola 1000-ში ერთხელ მე არ მიყვარს, ხო იცით, გაზიანები. მაგრამ 1000-ში ერთხელ კაია. დავისვენებ ხარ ქათამინა გავაკეთოთ. ესენი დაჩა, გასარეცხი, ამირეცხი გემირაუცება. ამირებს გაგირეცხა. ამით უნდა გავაკეთო ის წამარი. გავირეცხე. სპეციალურად ესეთი უნდა. კაკლისის არის, რა ქვია მას ეს. კანი. ჩენჩო, ხო? ჩენჩო. ოღონდ შავი ფერის უნდა იყოს. ინდოელისგან მისწავლე. მოკულე რა ვიდეოს და უნდა გავაკეთო წამარი. იგი გამირეცხე უცებ რა. ვიცი ეს მომასწავლე. გეყოფა ეს სამი ცალი დედა. ო, მეტი წელი უნდა იყოს ფეი ხო? ეხლა ვეხავი ამოგიგეთ. უარ მეყოფა. აი სამი ბანკა უნდა გავირეთ ხო და ამოგიგეთ. და არის დედა? არა, გეყოფა სამი ცალი. უკვე აქვს. შეფერია. თუ დაჩება კაცოს მათე შეჭამს ხოლმე. მათე ზარ მოეწონა. თუ და შეუდგათ მაჩივაში. და თან კიდე ძალიან სასარგებლოა. ჩიყვისთვის არის. სოცტრეჭამა უფრო კარგია ვიდრე კომფუტი რა არის არაფერი არ. იოთ შეიცავს და. აი ძალიან კარგი. რამდენი გამოგივიდა დედა? 3 4 3 4 3 3-იანი და 4 2-იანი. არა. 6 3-იანი და 4 2-იანი. კომში ხონა და უმატო. კი. ყველას უნდა დაუმატო დედა. ვარა. შეიძლება როგორ გავაკეთო. გუკინდა ზოგი ისე რა მარტო ფერი გავო იყოს. ეს რა არის? ეგრა არის, დარგე ყოფა. მიგული ვერ. სამიანებს დაამატეთ და ცოტა ჩაყრით. ძველი მე ის იქნება ნატალები და. არა. აი ამაში მაგალითად. არა, რეცხვა არ დაჭირდება, იმიტომ. კომში უნდა კიდე. აა, კომში უნდა ხო. მაშინ რომელსაც უკომჩოთ ვაკეთებ იმათ და ამათ. იმათ და ოთხ-ოთხი? ხო. თხელი ნაჭრები, ხო? ოფშო. ვდის მათეს იმ და. ბრინჯის ფლავი. ისე მოსწონთ ყველას. ძალიან გემრიეს ვაკი.
დათფეს. აი, ესე გამოიყურება. შვენი პამპოტები. აქ კიდე ქათამს ხარშავ.